ნახე ა ა ვედროში ხუთი წალი გდია და ხუთივე ოთხი გაფუჭებული ა კიდე ამან რა უნდა მაცხოვროს ამან ა სოფელ ჭაჭარაკში მცხოვრები მაგდა ყულჯანიშვილი ამბობს რომ 17-მიასეძე ხუთ ტომარა კარტოფილსაც ვერ აიღებს მისი თქმით მოსავლის ნაწილი მიწაშივე დალპადა რაც მოვიდა ისეთი წვრილია რომ ღორების საჭმელად თუ გამოდგება მოდგილში არის მარტო აი ნაკელი ეს ჩვენებულად რომ მიცემული დანარჩენი აი გადახედეთ ხილები ვითარ წვრილია რა კარტოფილი სამპალია რა იქ ზემოთ უფრო ზედა მხარეზე უფრო აქაც აღარ არის ჩნე მაგე არის რაში გადაში აი კაც არის დამპალ კარტოფილს გუჩვენებს ურა ყულჯანიშვილიც ყულჯანიშვილების მსგავსად მოსავალი მიწაშივე დაულპოთ მინაძეში მცხოვრებს არქისიანებსაც აჰა მე შოკი მიდი სულ ნახე სულ დამპალი კარტოფილია ერთჯერ მე მოძვე მაგრამ კიდე დამპალია ორჯერ არა სამჯერ არა მაგრამ დამპალია ჩემო გოგოჭა ხელე მიდი მე შოკი გაღე ნახე სულ დამპალია და მეზობლებისგან განსხვავებით ლპობას გადაურჩა ვლადიმერ ზედგინიძის მოსავალი, თუმცა ამბობს, რომ წელს 4000 ლარი იზარალა. თუ შაშან ჰექტარსა და 20 მიასეძზე 40 ტონა კარტოფილი მიიღო, წელს 5 ტონასაც არ ელოდება. არა, არა, რას უნდა მოვიდეს, საშუალოს არ მოვიდა. თორე უმაღლეს მიჩივი, საშუალოს არ მოვიდა. გლეხები ცუდ მოსავალს უამინდობითა და მორწყვის პრობლემით ხსნიან. წვიმიანი გაზაფხულითა და გვალვიანი ზაფხულით ხსნის ახალციხეში კარტოფილის მცირე მოსავალს ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძეც. შაშანდელთან შედარებით საკმაოდ ასე ვთქვათ პრობლემატური, ანუ პრობლემური წელი იყო კარტოფილისთვის და მოსავალიც დაბალია შედარებით. ანუ მე ამას იქიდან გამომდინარე ვამბობ, რაც დაკვირვება ჩავატარეთ პრინციპში ფერმერების გამ ასე ვთქვათ ზოგადი გამოკითხვებით დაახლოებით უნდა ველოდოთ შარშანდელთან შედარებით 20-30%-ით ნაკლებ მოსავალს მთლიანობაში. რაც არ არის დაბალი ციფრი. ახალციხეში კარტოფილის მცირე მოსავალზე საუბრობენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებიც. ნუ ჩვენი ვარაუდით კარგი მოსავალი როგორც ასეთი არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ძალიან ცუდი ამინდები იყო პირველ რიგში. გახსოვთ ალბათ მთელი მაისი, ივნისი, ივლისი ხშირი წვიმები იყო, შემდეგ დაემატა ამას ძალიან დიდი სიცხეები. ეს მაგ ყველაფერმა ჩვენი ვარაუდით სერიოზული გავლენა იქონია კარტოფილის მოსავალს. ნუ საშუალოდ ისედაც ჩვენი რეგიონში და რაიონში 16 ტონამდეა საშუალო მოსავალი, 16-17 ტონა და მე მგონი სადღაც 13-14 ტონაზე ჩამოვა. რაც შეეხება კარტოფილის სიდამპლეს, თამარაძი აცხადებს, რომ ეს ბევრი ფაქტორით, კარტოფილის თესლით, შესაწამლის საშუალებებით, ან დაავადებული ნიადაგით შეიძლება იყოს განპირობებული.